არსებობს 6 მარტივი პრინციპი, რომელთა გამოყენებითაც ცხოვრება ბევრად გაგიადვილდებათ. ესენია: პირველი, სანამ ღმერთს დახმარებას, მხარდაჭერას ან ნებისმიერ სხვას სთხოვ, ირწმუნე და ენდე მას ბოლომდე. ლოცვა, მედიტაცია, მანტრა, საუკეთესო აფირმაციები და სასწაულებრივი პრაქტიკა არ მუშაობს უზენაესის მიმართ 100%-იანი ნდობის გარეშე. მეორე, სანამ რამე სიტყვი შეაფასებ ან ასწავლი ვინმეს, ჯერ მოусმინე. სიბრძნეს და ჭეშმარიტებას არც დამტკიცება სჭირდება და არც აპლოდისმენტები. მოსმენა თავის მხრივ ან ვითარებს გონება მახვილობას. მესამე, სანამ დახარჯავ, ჯერ იშოვე. ფული მხოლოდ მატერიალური სიმბოლოა. ის ფაქტობრივად არ ცვლის არც ჩვენ და არც ჩვენს ცხოვრებას. ის ცვლის ჩვენს დამოკიდებულებას მის მიმართ. როდესაც შინაგანად იზრდები, მატერიალური სიმბოლოები შენს ცხოვრებაში თავისთავად ჩნდება და აღარ წარმოადგენს მიზანს, არამედ ხდება მხოლოდ შედეგი იმისა, რაც შენ შემოიტანე სამყაროში. მეოთხე, გაკრიტიკებამდე დაფიქრდი. მნიშვნელოვანია ის, რისი გადმოცემაც გინდა, ღირებულია ან მართალია? დაფიქრდი ამაზე. მეხუთე, დანებებამდე და ინტერესის დაკარგვამდე ჯერ სცადე. ეცადე მოვლენა წარმოაჩინო 100%-ით. ადამიანების უმეტესობა უარს ამბობს საკუთარ ოცნებებზე, გეგმებზე, ბრწყინვალე იდეებზე, მანამ, სანამ რამეს დაიწყებს. ეს სხვა არაფერია, თუ არა მსხვერპლის სინდრომი. მეექვსე, სანამ სულიერად მოკვდები, იცხოვრე სრულყოფილი ცხოვრებით. რასაც არ უნდა აკეთებდე, აკეთე მთელი გულით, მთელი შენი არსებით. ცხოვრება ყველაზე ძვირფასი საჩუქარია, პატივი ეცი მას. აქციე იგი ბრწყინვალების გამოვლინებად და არა განუსაზღვრელ მოსაწყენ რუტინად. ერთ-ერთი მიზეზი, რაც ხელს გვიშლის ამ პოსტულატების მიღებაში, არის გაურკვევლობა. ძალიან ხშირად ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ თავად გაურკვევლობაზე, იმის გაცნობიერების გარეშე, რომ ეს თავისთავად მხოლოდ შედეგია. ასე რომ, სანამ ვცდილობთ ბრძოლით გამკლავებას ჩვენს პირად თავდაუჯერებლობასთან, კიდევ უფრო დაუცველები ვხდებით, რადგან ბრძოლით კიდევ უფრო მეტად ვიღებთ იმას, რასაც ვეწინააღმდეგებით. თუმცა, როდესაც უფრო ღრმად ვაკვირდებით, აღმოჩნდება, რომ ჩვენ ვსაუბრობთ რაღაც უფრო სიღრმისეულზე. ძალიან ხშირად ამ დაუცველობის რეალური მიზეზი ის არის, რომ ჩვენ უბრალოდ არ გვინდა გავიზარდოთ, არ გვინდა ავიღოთ პასუხისმგებლობა საკუთარ ქმედებებზე. რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი შინაგანი ჭეშმარიტი, მარადიული ღვთაებრივი ბუნება, არამედ ამას ჩვენი პატარა ადამიანური ეგო აკეთებს. და ჩვენ ძალიან ხშირად გაუცნობიერებლად ვემორჩილებით მას და ვმოქმედებთ ამ ეგოს კარნახით. როგორ შევცვალოთ ეს? უნდა მივიღოთ ახალი გამოწვევები პოზიტიური დამოკიდებულებით და ავიღოთ სრული პასუხისმგებლობა საკუთარ ქმედებებზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ვიყოთ ცნობიერი ყოველ მომენტში, ყველა ჩასუნთქვისას და ამოსუნთქვისას. ყოველი აზრი, სიტყვა, რეაქცია და ქმედება უნდა იყოს კარგად გააზრებული და ისე ტრანსლირებული სამყაროში. გაცნობიერებული რეალობა. ამ ყველაფრის გაცნობიერების მერე თქვენ აღარასოდეს არ იქნებით იგივე, როგორიც ხართ თუნდაც ახლა. ექსტრასენსული აღქმის განვითარებით, ფსიქიკური ინტუიციით და ვიბრაციების გაზრდით, ისეთი უპრეცედენტო მოვლენები დაიწყება თქვენში, რომელთა წარმოდგენაც ჯერ კიდევ შეუძლებელია. თქვენ აღარასდროს იქნებით იგივე, ისინიც კი
ვინც ამჟამად ძილის მდგომარეობაში არიან, გახდებიან ჯადოსნური გაფართოების ქვეცნობიერი მოწმეები დედამიწის სიხშირის ფანტასტიკური ზრდისა. თუმცა სამართლიანად მხოლოდ ჭეშმარიტად გაღვიძებული ცნობიერება შეძლებს სრულად და ჰარმონიულად ფლობას და ზემოქმედებას ამ ენერგეტიკული სიხშირეების საიდუმლოებებზე. ახალი ვიბრაციული სიხშირე, ცნობიერების ახალი ფორმა, აზროვნების ახალი ტიპი, ახალი შემოქმედებითი აქტები – ეს არის ჩვენი რეალობის ახალი ვერსია. გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ ტრანსფორმაციას.